ვარ განათხოვარი და მიყვარს სულიერი მამაკაცი. ვიცი რომ მრუშო და მაინც ვაგრძელებ მასთან ურთიერთობას. თითქოს შეგნებულად არ ვამბობ აღსარებას. ერთადერთი ვნება, რომელსაც ვერ ვერევი. მინდა რჩევამომცეთ რა გავაკეთო, რომ ამ დიდ ცოდვიდან თავი დავიხსნო. ემიგრანტი ვარ და ვაბრალებ ამ მდგომარეობას. ეს ადამიანი რომ არ მყავდეს, ალბათ დეპრესიაში ვიქნებოდი სულ. ვიცი ცუდი გოგოა და რა გავაკეთო, რომ ამ ცოდვას შევეშვა. ხო, ესეც რა თქმა უნდა ძალიან რთული თემა და ძალიან გავრცელებული სამწუხაროდ. ვეცდები ჩემო კარკო, რომ აგიხსნა და გაგაგებინო. ხა რატო ვიწყებ ესე, რომ ვეცდები მეთქი? იმიტომ რომ მე ძალიან კარგად ვიცი, როდესაც ადამიანი ემოციურ ბმაშია მეორე ადამიანთან, ამ დროს რა ხდება და ამ დროს საღიაზრუნების უნარიც უკვე იწდებათ ხოლმე ადამიანებს და მათ მართლაც გონიათ ხოლმე, რომ აი ეს ნამდვილი ჭეშმარიტი სიყვარულია და ამისთვის ყველაფერი უნდა გააკეთონ და იბრძოლონ და მოკლედ რატო უნდა დაუშალო მას სიყვარული. ამ შეკითხვაში მიყვარს ბჭალებშია ჩასული. მე ასე არ ვიცი, თვითონ იმ ადამიანმა თუ ჩასვა ბჭალებში ეს სიტყვა, რომელმაც გამომიგზავნა ეს შეკითხვა, მაშინ კარგია, იმიტომ რომ უფრო მეტად გამიადვილდება მასთან საუბარი. იმედია ადმინმა არ ჩასვა ეს სიტყვა ბჭალებში და იმ ადამიანმა ჩასვა. ჩემო ძვირფასო, არსებობს რაღაცა კრიტერიუმები, არსებობს რაღაცა მორალური ზღვარი, ნორმები, რომელიც ჩვენ არ უნდა დავარღვიოთ. ადამიანისთვის ყველაფერი შეიძლება, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ადამიანს ღმერთმა სრული თავისუფლება მისცა, აბსოლუტურად. რაც გინდა ის გააკეთე, ყირაზე იარე თუ გინდა. მაგრამ პავლე მოციქული ამბობს ესეც სიტყვას, რომ ყველაფერი ნება დართულია ჩემთვისო, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდიაო. მე მხოლოდ იმას გავაკეთებ, რაც ჩემი სულისთვის სასარგებლო იქნება და იმას მივიღებ და რაც არ იქნება, იმას განვაგდებ, რაც არ უნდა რთული იყოს მისი მუშორება. რისთვის მოგცა უფალმა მცნებები? მოდი შევთანხმდეთ ერთ რამეზე. როდესაც ადამიანი დაეცა და მიიდრიკა ცოდვისაკენ, აუცილებელი გახდა მისთვის, მისი დაცემული და ცოდვისკენ მიმართული ბუნებისათვის გარკვეული ზღვარის დადება. ამიტომ მოგვეცა ჩვენ მცნებები ღვთისაკენ. მცნებები, ეს არის ერთგვარი ბარიერები, რომელსაც არ უნდა გადავახტეთ იმისთვის, რომ ბოლომდე არ ამოვარდეთ სულიერი რელსებიდან და არ მოუწყდეთ ღმერთისაკენ მიმავალ გზას. მაგალითად, როდესაც ადამი და ევა გამუდევნილი იქნეს სამოთხიდან, ეს შეკითხვა ბევრს დაუსვას ხოლმე ჩემთვის, გამრავლება ადამიანებისა ხდებოდა თვითონ დედმამიშვილებს შორის. ეს ალბათ გასაგებიც არის, ხო, ახლა თქვენთვის, იმიტომ რომ მაშინ სხვა ადამიანები უბრალოდ ბუნებრივად არ არსებობდნენ. მათ ეს შინაგანი მორალური ზღვარი ჯერ არ ჰქონდათ ღვთისაგან დადგენილი. ამიტომ იმ დროს ჯერ კიდევ დაშვებული იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანები უნდა გამრავლებულიყვნენ. ადამიანების გამრავლების კვალდაკვალ ღმერთმა ნელ-ნელა ასწავლა ადამიანს, ეს შენი და არის. ამასთან დღის შემდეგ მოერიდე უკვე ხორცელ ურთიერთობას. სამაგიეროდ არსებობენ სხვა ადამიანები, ხო?
რომელიც შედარებით შორებელია შენთვის, იმ ბიძაშვილია, მამიდაშვილია. მოდი მასთან იქონია ეს ხორციელი ურთიერთობა. აქ უკვე რაღაცა შეზღუდე. რომ თვად ეშმაკს არ დაემსგავს. გავიდა დრო კიდე უფრო გავრავლდნენ ადამიანები, შემდეგ უკვე ესეც შეუზღუდა უფალმა და უთხრა. ეს შეიძლება შენი ხორციელი და ხორციელი ძმა აღარ არის. უშუალოდ ერთი დედმამიშვილები არ ახართ, მაგრამ შენი სისხლი და ხორცია. შენი ბიძაშვილია, შენი დეიდაშვილია, შენი მამიდაშვილია. მოდი აქაც შეიკავე თავი. და მოდი მოძებნე ისეთი ადამიანი უკვე, შენს მომავალ მეუღლედ, რომელსაც შენთან ესეთი სისხლის მიერი კავშირი არ ექნება. დღესდღეობით ჩვენ როგორ ავართ, აბაი მოდი დავფიქრდეთ, ხო? ჩვენთვის ხო არსებობს რაღაცა გარკვეული ბარიერი. მე ნორმალურ ადამიანებს გულისხმობ, რასაკვირველია, თორე ხლა არანორმალურები და უზნეოები და აცდენილები საერთოდ ყველანაირ ღერს და მორალს ყოველთვის იყვნენ და დღესაც არიან. ანომალიებს არ გულისხმობ, ვიბჯოთ ნორმალურ სიტუაციაზე. ნორმალურ მდგომარეობაში ჩვენ ვიცით, არც კი დაუშვებთ გონებაში, რომ სიძვის ბრძოლა დაგვეწყოს მშობლის მიმართ, დედმამიშვილის მიმართ, ნათესავის მიმართ, ნათლიის მიმართ, ანუ ის ვინც ვიცით, რომ არ შეიძლება. ჩემო ძვირფასება კიდევ ერთხელ ვამბობ, სხვათა შორის არის ესეთი ანომალიური შემთხვევების განსაკუთრებით ესე ნათლიებთან მიმართებაში, რომ აი რაღაცა ვერ ერკოვიან ხოლმე ბოლომდე ისე როგორც საჭიროა. რაც შეეხება, როდესაც ხარ განათხოვარ შენ თვითონ და გიჩნდება სურვილი სხვა მამაკაცის მიმართ, რომელიც დაოჯახებულია. მე შეგახსენებ თქვენ მეათე მცნებას უფლისას. არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვას ისე შენის. არა გული გითქმიდეს სახლისათვის მოყვას ისე შენის. არცა ყანისა მისისა, არცა კარაულისა, ანუ სახედრისა მისისა, არცა ყოვლისავე მისთვის, რაიცა იყვეს მოყვას ისე შენის. როდესაც ჩვენ თავის დროზე მცნებებს განმარტავდით, მაშინ ჩვენ თქვით, ავხსენით, რომ ეს მცნება არის გარდამავალი ძველახტვასა და ახალახტვას შორის, იმიტომ რომ თუ დანარჩენი მცნებები კრძალავდნენ უბრალოდ ქმედებაში გამოხატულ ცოდვას, მეათე მცნება უკვე შენ გიკრძალავს გულშიც კი სურვილის გაჩენას იმისას, რაც არ შეიძლება და რაც ღმერთს გულს ადგენს. ისევე როგორც უფალმა თავისი მოსვლის შემდეგ იქ ადაგა ხომ ასეა, რომ გეწერათ აქამდე ორ ჯულშიო, რომ არ იმრუშოო. მე კიდე გეუბნებითო, რომ გულში რომ ინატრეფო ადამიანთან მრუშობასო, შენ უკვე იმრუშებო და ეს უკვე შენთვის სინანულის საფუძველი უნდა გახდეს. ჩემო კარგო, შენ კი ამბობ, რომ ვიცი, რომ ცუდი გოგო ხარო და ვიცი, რომ რუშობ და ცუდად ვარ ვიქცევიო, მაგრამ მეორე წუთში ცდილობ მე ეს ყველაფერი გაამართლო, რომ აი ემიგრანტი ვარო, ეს ნუგეში მაქსო და ეს ადამიანი რო არ მყავდესო, არ ვიცი ალბათ დავიღუპებოდიო. შენ როგორ ფიქრობ, ჩემო კარგო? ცოდვის გზით გინდა რომ გადარჩე? ჯერ ერთი ვინ მოგატყუა, რომელმა ეშმაკმა მოგატყუა, რომ ეგ ადამიანი რო არ ყავდეს, შენ დაიღუპებოდი? შენ გონი ეგ ადამიანია შენი გადარჩენილი და მოწუწყლებელი? შენი ისევე როგორც ნებისმიერი ადამიანის გადარჩენილი და მოწუწყლებელი არის ღმერთი, ჩემო კარგო? და არა ეგ ადამიანი. და რაც შეიძლება მაგ ადამიანს, იმის გარდა რომ შენ თავს ბილწავ მასთან ურთიერთობით,
ამოღრევ თვითონ მაგ ადამიანსაც და გაორებული ყავს უკვე თავისი მეუღლის მიმართ. და მოდი აბა შეგეკითხები ახლა მე შენ. ერთ ჩვენიერ დღეს რო გაიგო რომ მაგ ადამიანმა თავისი ოჯახი დაანგრია და წამოვიდა თავისი მეუღლისგან, დატოვა მეუღლე, შვილები არ უცხ ხარ, თუ ხავ შვილები. შენ ეს ბედნიერებას მოგანიჭებს? გაგეხარდება? და არ გაგიგია მაინც, რომ სხვის უბედურებაზე საკუთარ ბედნიერებას ვერ აწყობ? თუ შენ თვითონ ვერ ხვდები. ცოტა მკაცრად მომდის, მოდის გიხდი, მაგრამ სხვანაირად უბრალოდ არ შეიძლება. მე თავზე ხელს ვერ გადაგისვა ჩემო კარგო მაგ ცოდვაზე. ვერ მოგეფერები. მოგეფერები იმ დროს, როცა სინანული გექნება გულწრფელი და თავის გამართლებას კი აღარ ეცდები. არამედ ეცდები, რომ მართლა მთელი არსებით გაწყვიტო ეს ყველაფერი. ეცადე ჩემო კარგო, ეცადე. ეცადე უპირველეს ყოვლისა გაიაზრო, მე აი გააზრებაში ვცდილობ დაგეხმარო ახლა. გაიაზრე, რომ ძალიან მძიმე ცოდვაში იმყოფები. ძალიან მძიმე ცოდვაში. შენც და იმ ადამიანსაც სური. პავლე მოციქულე ამბობს, რომ რუშობა და სიძვაო ერთადერთი ცოდვაო, რომელიც არა მხოლოდ სულ სურის და აზიანებს, არამედ სხეულსაცო, როგორც ამ სულის სამკვიდრებელ ჭურჭელს, მასაც ბილწავს და ხრწნისო. და ნუ გახრწნით ამ ტაძარს ღვთისასო, თორე ღმერთიც გაგხრწნით მერე თქვენო. მე თქვენ ადგილზე შემეშინდებოდა ამ სიტყვების. თუ ცოტათი მაინც მორწმუნე ბრძანებით. და როგორც ჩანს, ხედავ რომ ცოტათი მორწმუნე ხართ. თუნდაც ის, რომ ახლა მე მეკითხები და ვიგზავნით ამ შეკითხვას, ალბათ აქედანაც ჩანს უკვე, რომ ღმერთის გჯერად და გწამთ, ხო? ამიტომ ჩემო კარგო, აი, მინდა გთხოვო. მოუხმე შენ სულიერ ძალებს. გაიაზრე კარგად, რომ ძალიან მძიმე ცოდვაში იმყოფები. და გამოდი მაგ რთული მდგომარეობიდან. მიაფურთხე ეშმაკს. შენ იცოდე, რომ შენ რასაც სიყვარულს ეძახი, ეს ვნება. მე არა ერთხელ განმიმარტავს და კიდევ ერთხელ განგიმარტავ. ზოგს ვნება მხოლოდ და მხოლოდ ხორციელი ურთიერთობა გონია. ეგრე არ არის? ვნება სულიერი მიჯაჭულობაც არის, როცა გული გიორდება. ვნება არის ალკოჰოლიზმი. ვნება არის სიგარეტი, ვნება არის ნარკოტიკული დამოკიდებულება, თამაშები. ვნება არის განკითხვა, ვნება არის ცილის წამება. ვნება არის მრისხანება. რატო ქვია ვნება? ვნება ქვია იმიტომ, რომ ის გვნებს. და არა მხოლოდ შენ გვნებს, არამედ იმ ადამიანსაც, ვისაც შენ ეურთიერთებ. ერთ-ერთმა ადამიანმა, მსმენელმა და მაყურებელმა ჩვენმა მოგწერა ესეთი შეკითხვა და ამას აუცილებლად გამოეხმაურები. მომიტევეთ მამო, მაგრამ ამ შემთხვევაში ქალზე რატომ აკეთებთ აქცენტს? იგივეს უფრო ხშირად მამაკაცები აკეთებენ. ჩემო ძვირფასო, თქვენ თუ ჩვენი მსმენელი ბრძანდებით, ალბათ გეცოდინებათ, რომ მე არავითარ შემთხვევაში არა ვარ ტენდენციური და მიკერძოებული, განსაკუთრებით ესე სქესის თვალსაზრისით და პირიქით. მე ალბათ ერთ-ერთი ვარ იმადგან, ვინც მუდამ ამბობს, ყოველთვის ვამბობდი და დღესაც ვამბობ, რომ მამაკაც ისევე მოეთხოვება ერთგულება, თუნდაც ქორწინებამდე სიწმინდე თავისი მეუღლისა და ქორწინების მერე მითუმეტეს, რა თქმა უნდა, როგორც ქალს. აქ არანაირ ზღვარს მე არ ვდებ. ეხა რა შეეხება იმას, რომ ამ შემთხვევაში ქალზე რატომ აკეთებთ აქცენტსო? იმიტომ ჩემო კარგო, რომ ქალი მწერს. და ამ ქალს მივმართა, მაგრამ რა საკვირველია, რასაც ვეუბნები ამ ქალს, აბსოლუტურად იგივე ეხებათ მამაკაცებს. აბსოლუტურად იგივენაირად, არანაირი განსხვავება არ არის. ერთგულებათ მეუღლისა. ზუსტად ისე მოეთხოვება ქალს,
როგორც მამაკაც. და ზუსტად ისეთი მძიმე ცოდვა მამაკაცის მხრიდან გალათხოვარ ქალთან ურთიერთობა, ან თუნდაც გათხოვილთან, როგორც ქალის მხრიდან გნებავ სულიეკასთან და გნებავ ცოლთან განაშებთან. რა თქმა უნდა, უფრო მძიმე კატეგორია, როდესაც ადამიანს ოჯახი ყავს და შენ როგორც დამანგრეველი დესტრუქციული ძალა ისე ერევი ამ ოჯახურ ურთიერთობაში. ძალიან მძიმე ცოდვაა, ჩემო კარგო. ასე რომ აი, ყურადღებით იყავით და ფრთხილად იყავით. კიდევ ერთხელ გეუბნები, სიტყვა ვნებას დააკვირდით. იმიტომ ქვია ვნება, რომ ის გვნებს, გაზიანებს, განადგურებს. და არ მოიტყუოთ თავი, ჩემო კეთილო ხალხო. და არ გეგონოთ, რომ ეს სიყვარული. იმის გამო, რომ ძლიერი გრძნობა გაქვთ და ძლიერი ემოციური მიჯაჭვულობა გაქვთ. იგივე გრძნობა, აი კიდევ ერთხელ უტრირებას გავაკეთებ, იგივე გრძნობა, რომ გაგიჩნდეს საკუთარი ძმის მიმართ, თუ ქალი ხარ, ან დის მიმართ, თუ კაცი ხარ, აი ეგეთი ძლიერი უნება რომ გაგიჩნდეს, სწორი იქნება? და ამ გრძნობით უნდა გაამართლო მერე ეს ურთიერთობა და ეს შენი ვნება მის მიმართ, ან დეიდაშვილის მიმართ, ან დედის მიმართ, ან მამის მიმართ, რომ ხო იცი, რომ არ შეიძლება. და ხომ არ მისცემ შენს თავს უფლებას, რომ გადაახტე იმას, რასაც არ უნდა გადაახტე? მას რატომ მახტები ამ შემთხვევაში? იმიტომ რომ არ იცი. ხო და ხო აგიხსენით? და ამის შემდეგ იცოდე, ჩემო კარგო, რომ ისეთივე ტაბუ დადებული თემაა დაოჯახებულ ადამიანთან ურთიერთობა ხორციელი, როგორც ურთიერთობა საკუთარ დედმამიშვილთან. აი ესე მკაცრად გეტყოდით მე. დანარჩენი ახლა თქვენ იცოდეთ, რას იზავთ და როგორ იზავთ. ეკლესიის აზრი და ღმერთის აზრი თუ გაინტერესებთ, ესე არის. ესე გვასწავლის ჩვენ უფრო.